მე შარშან საზოგადოებას შევპირდი რომ წელს ყველა სამთო-სათხილამურო კურორტზე იქნებოდა მოთხილამურე პატრული რომელიც დაიცავდა უსაფრთხოებას ჩვენი დამსვენებლების ჩვენი ტურისტების იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ შარშან საპილოტო პროექტმა ძალიან გაამართლა ძალიან კარგი გამოხმაურება იყო 80-მდე მოთხილამურე პატრული ყველა სამთო-სათხილამურო კურორტზე დაიცავს უსაფრთხოებას, როგორც გითხარით ჩვენი ტურისტები, სპეციალურად გადამზადებული თანამშრომლები არიან ესენი, მათ გაიარეს სპეციალური ტრენინგები და აღჭურვილი არიან სპეციალური ტექნიკით.